ვენგა აკეთეთ ის, რომელსაც ვერ დაგიბარეთ. და ნამდვილად არ ველოდი, ველოდი რომ ძას თქვენ ჩვენ გვაჩუქეთ, და კალამბურს აჩუქეთ, არის ძალიან ძალიან დიდი მიღწევა, არის ძალიან მაგარი ბიჭები ხართ და მეუბარი ამ სიტყვის კარგი გაგები, ყველას ისურვებ, რომ ხოლმე როგორი და სმელებმა გაიათ საქმე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ფედერაცია ფერსაგალაზუტო სამყარო უბრალოდ არ უკრავდა დიმანდობას უხდით უნდა ის კლუბს, უნდა ის გუნდს, უნდა ის მწვრთნელებს, ნიკოლოზ და ირაკლი ჩერქეზიშვილებს, უნდა ის სპორტულ დირექტორს, კლუბის დირექტორს, გიასანაძეს და რასთავარია იმ ადამიანს, რომელმაც ყველაფერი ეს დაიწყო. ეს არის ვეტერანი კალათბურთელი დათო გიორგოვიანი და მთელი ეს 10 წელი, რომლებიც ამ 10 წლის განმავლობაში ისინი საკალათბურთო ასპარეზზე გამოდიან სხვადასხვა ასაკში, არის პლანეტელი დასტური და ეს არის დაგვირგვინება უბრალოდ იმ ყველაფრის, რომ ამდენი წლის განმავლობაში მათ მუხ ჩაუშროთ, იშრომეს, მე კიდევ ერთხელ დიდ მადლობას ვუწევთ და რას ფარვარია. ესეთი და სხვა მრავალი მოგსურვებ, არამარტო ჰიუნდაის, და ჰიუნდაის სახით უსურვებ ფილანაც კარგუკალაგურის, რომ ესეთი წარმატებები რაც შეიძლება ხშირი ყოფილიყოს და უფრო დიდი წარმატებებისთვის მიგოხციეს. ეს არ ვუდით, მაგრამ ძალობს რომ მოგვეპოვა და ყველაფერი გავაკეთეს, რომ მოგვიგო ეს ჩემპიონატი და ძალიან გამიხარდა ემოციური ცოტა, რომ არ ვუდით და ძალიან გამიხარდა ეს ჩემპიონატი, რომ მოგვიგო. ძალიან გამიდიო, ყველა ემოციებში იყო, გაგუჭინდა მართალი მაგრამ მოგძოლებდეს და შედეგი მოხდეთ და მოგეჩვენ ყველა მე მაგალია ძალიან გახარებული.